მორიგების თემა. აი მე მორიგების თემა ზოგადად ძალიან აქტუალურია. ეს ბოლო ჭიქარი იყოს, ყავა. და გადავატუხე. ხარ იქნება გემრი. მენანება, რომ ეგ დავიდო ყავასთან და ამისა და მენანება. ხო სულელი ვარ, ხავარისთვის მინდა კაცო. როტო მენანება. ერთი დასანებელი მაგისთვის გამომიგზავნა ადამიანმა. კანაკიჟა ბრინიმეში. მოკლედ, ახლა უპასუხოთ ცვირფასებო ვიოლეტას კითხვას. ვიოლეტა არის ჩემი დიდი მაყურებელი და პლუს ბლოგერი, დამწყები. ახლა ჩვენ ვერ მოასწარი მე ჩვენ მინა რა ლამაზი იყო ფონის შემოთკომის ჩემი მაზე. ახლა ჩვენ კითხვას წავკითხავ, რომელიც მან დამისვა. აჰა. ფიონეტა მოგესალმები. კითხვა ჟღერს ასე. ერთი კითხვა მაქვს. როგორ დამწყებ იუთუბერს, უკვე გამოცდილ იუთუბერთან. როგორ მოიცილა კომპლექსი ქუჩაში გადაღების ან ხალხმრავალ ადგილას. როცა გარეთ ვიღებ ყველა მიყურებს. თითქოს უცხო ბლაინდერი ვარ და სულ მგონია რომ უხერხულად გრძნობენ ხვები თავს იმის მიუხედავად რომ მათ არ ვუღებ გამიზნულად. ეს ცოტა მგუნავს. შენი გამოცდილება გამიზიარე თუ არ დაგეზარება. მაგრამ საყვარელო რატომ არ დამეზაროს, მე მაქ ამ თემაზე ვიდეო, იმიტომ რომ ადრეს მეკითხებოდა რამდენიმე ადამიანი, ერთ-ერთი მაგალითად ბაჩუც არის და ვიცი რომ მასაც აქვს ასე თქვა მომენტი რომ ერიდება გადაღება ქუჩაში. და კი მქონდა ამაზე ვიდეო, მაგრამ იმდენი ხანი გამიდა, იმდენი თემა წარმოჩაიარა მას მე, რომ რატომაც არა კიდევ ერთხელ ვიდეოში გიპასუხებ, იმიტომ რომ თუ არიან ისინი, ვისაც აინტერესებს ასევე ეს თემა, არამედ ბლოგერობაზე, არამედ ანუ იმის კეთებაზე, რაც შენ გინდა, რომ საყველა მოგჩერებია და შენ კიდე გერიდება. გეტყვი საიდუმლოს, საიდუმლო ის არის, რომ ყოველთვის მოგერიდება. ანუ დაძლევა არის გაცნობიერება და მიღებული გადაწყვეტილება. მე მაგალითად დღემდე მერიდება ხოლმე, როცა მომჩერებიან, თავს ვგრძნობ უხერხულად, ან მაგალითად როცა მაღაზიაში შევდივარ, რომელშიც შეიძლება არ ვიცი, გადაღება შეიძლება თუ არა, მოდი ან შევიდა. არა. გადაღება შეიძლება თუ არა, რომ შევდივარ, შევამჩნიე ჩემ თავს, რომ ძალიან ბევრგან წინას ამ თიშავ კამერას. და მერიდება, იმიტომ რომ არ მინდა, რომ აუ, ჩვენთან გადაღება არ შეიძლება და ისე ამბობენ. ქუჩაში სრულიად დავძლიე.
დავძლია როგორც თქვი გაცნობიერებით, ანუ ბოდიში ხმაზე გაციებული ვარ. ანუ ჩემ თავს დავუსვი კითხვა. რა უფრო მნიშვნელოვანია შენთვის? რა სიტყვის ვიღაცა, რომელსაც შენ ალბათ ვეღარასდროს ვეღარ ნახავ, ან კიდეც ნახო რა მნიშვნელობა აქვს, რა სიტყვის ვიღაცა, თუ ის რას აკეთებს შენ? ანუ რა არის შენთვის მნიშვნელოვანი? რა სიტყვის სხვა, თუ რას აკეთებს შენ? იგივე გამომდინარე, რომ ბლოგერობა ძალიან კეთრად არის გადაჯაჭული იმაზე, რომ დაიკიდო რა სიტყვის სხვა და თუ ვერ დაიკიდებ რა სიტყვის სხვა, ყველა ვარიანტში ადრეთ უკვეა ბლოგერობას შეწყვეტა. ეგ არის გამოსავალი, ანუ ეგ არის ბოლო წერტილი, სადაც მიხვალ, ან დაიკიდო რა სიტყვის სხვა და თქვისი აზრით რა ფიქრებ, ან კიდევ უნდა თავი განებო მაგ საქმეს. და მე ყოველთვის, როცა შემომიტევს უხერხულობა, სირცხვილი, მორიდება, ჩემ თავს ვეუბნები, ნინი, რა სირჩე? აკეთო ის, რაც გიყვარს, არჩვენო შენ ადამიანებს, ვინც გიყურებენ ის, რაც არის საინტერესო, თუ დაიმალო შენს ბაკაში იმიტომ, რომ ეს კაცი ახლა მომჩერებია რა სიტყვის. ყოველ ჯერზე, როცა გაცნობიერებული არის აი ეს კითხვა, მე ვირჩები იმას, რომ გავაკეთო ისაც მიყვარს. თუ მაგალითად მაღაზიაში შევდივარ და მეტყვე რომ არ გადაიყვა, აღარ ვიღე, ვაბშე აძე ვეუბნებოდი, რომ თუ არ ეწერა, რომ არ წერია, ვაბშე აღარ ხარჯავთ ჩემს დროს და ენერგიას, ოკეი, არ ვიღებ და არ ვიღებ. თუ რომელიმე ადამიანი მაგალითად მეტყვის, რომ მე არ გამოვაჩინო, არ მაქვს პრობლემა, არ გამოვაჩინე, კონკრეტულად ქუჩაში მეც არასდროს არავის არ ვიღებ, უბრალოდ შეიძლება ვინმე მოხვდეს კადრში. როცა კამერით მიდიხარ, ტელევიზიაშიც არის ძალიან ხშირად, რომ ადამიანები ინტერვიუს იღებენ და კადრში ძალიან ბევრი ადამიანი ხდება და ხდება და ხდება რას ვიზად. მარა ის ჩვენთან ეგიცია ძალიან თბილისშიც, ნუ რაიონებში კიდე უფრო, რომ აი რას აკეთებ, აი რატო მიდიხარ კამერით და ამას უყურებენ რაღაც, აი ზოგადად სიდან ჩამოვარდი ეგეთი თვალით. და კიდე მე რომ დავიწყებ ბლოგერობა, ძალიან დამცინავად უყურებ და ბევრი. ნუ აი რაღაცას მაინი, რა სერიოზული ხარ მეურიეთე. არასერიოზული ხარ, იმიტომ აკეთებ ამას. მაგრამ რეალურად არ ბევრი რომ გაგზნობინოს, მაგრამ შენ შეიძლება გიგონოს, რომ მართლებია ამა სინამდვილეში უბრალოდ ის რომ ბევრი რაღაცას გაგზნობინოს, სულაც არიშოს იმას, რომ მართალია უბრალოდ მაგადამიების შეგნების დონე ვერ ხდება იმას, რომ ბლოგერობა არის ჩვეულებრივი სამსახური, აბსოლუტურად ძალიან სერიოზული და ანუ ეს არის შენი პროფესია. ხა მაგალითად შენ რო ხარ თქვათ თუნდაც ოპერატორი ნებისმიერ ტელევიზიის, შენ არ იყვე ხო, ხა მე მერიდება რომ გადავიღო, რომ ვიღაცა სულად მიიყურებს იქ, იმიტომ რომ დაშვებულია რომ ტელევიზიის ოპერატორმა უნდა გადაიღოს, მაგრამ მე რო გადავიღებ, შენ რო გადაიღებ და კიდე ბევრი ადამიანი რო გადაიღებს, მე ესეც ისეთი ჩვეულებრივი გახდება, რაც მაგათათი იგი ტელევიზიის ოპერატორობა და ქუჩაში რომ ხარ ტელევიზიის ხალხი და არავის არ უკვირს და ყველამ რო იცის რომ აი ეს ტელევიზია, ასე ეცოდინება თუ აი ბლოგერია და დადის და ლაპარაკობ ხო თავისი კარიერით. всё. ну и этот проблема მოგეცლება და იმალება, ან გიყვეს რომ მე არ გამომაჩინე და ეგ და ეგ. ანუ შენ თავზე არასდროს არ მიიღო, ვიღაცას რომ რამე არის მისე და მეორე, ანუ გაცნობიერე. რა გინდა რომ აირჩი? ანუ ასევე ადამიანები ბუნებრივად, რომელსაც არასდროს არ დაანერგება და თავხედები არიან, მაგაზე არ მაქვს საუბარი. ასევე ადამიანები, რომელსაც აქვს მორიდების გრძნობა, როგორც შენ, როგორც მე და მრავალ სხვას, რომელსაც ეს შინაგანად აწუხებს და ჩვენ გვჭირდება გამკლავება ამასთან. ყოველჯერზე ვერ გეტყვირო დადგება დღე, რა უსიამოვნო არ იქნება ეს. არ ვიცი, შეიძლება დადგეს, მაგრამ ჩემთვის ჯერ არ დამიგარან დღემდე, რომ მივიტივა და ვაზე რომ მომჩერებიან, არის უსიამოვნო და თავს გრძნობ უხერხულ ადამიანს. დღემდე ეგ არის მასე. ეს მგონი რომ სულ ეგრე იქნება. მაგრამ ნუ რაღაცისთვის რაღაც უნდა თმო. ყოველთვის, ანუ ჩვენ რაღაცისთვის, ანუ ჩვენ ყოველთვის მიხდით ასე თქვა რაღაცაში რაღაცას საფასურად. მე მაგალითად მიიღებს
შენ თუ გიღირს, მაშინვე გააკეთო. და აი იგივე ბაჩუამოდა, რომ სოფელში მაღაზია შესვლის მცხელია, გადაღების მცხელია, უწყვეტ გადაღებას. ანუ ეს არის პრობლემა, რომელიც შენშია და რომელიც შენ უნდა მოაგვარო და გადალახო. ანუ შენ არ გეხება იმათი აზრი, იმათი აზრი ეხებათ მათ, შენ არ გამოგხატავს იმათი აზრი, იმათი აზრი გამოხატავს მათ. თურმე მათ არ ესმით ეს მათი პრობლემა, თუ გაქვს სურვილი რომ აუხსნა და ფიქრობ რომ ისეთი ადამიანები ვისაც აქვს გაგების პოტენციალი, მაშინ აუხსნელი გულისხმობა იმ მაგალითად მაღაზიის მე პატრონი არ ვიმე მეზობელი, აი რას დადიხარ კამერი და დაქცინის, გააგებინო ეს რა არის, თუ აქ აზრი. ზოგ შემთხვევაში უბრალოდ აზრი არ აქვს და ზოგ შემთხვევაში უბრალოდ შენი პირადი საზღვარიდან დაიწერო, კი არა უხსნო შენ ასაკერად, ამან იცოდეს რომ შენ საქმეში ცხვირი არ ჩაღოს და რომ ჩაღავს პასუხსაც მიიღე, ეგ რო ეცოდინება თავს დაგრადებებს, თუ ვერ გაიგებს ისეთია, თუ გაიგებს კიდე აუხსნე და გაიგებს, არა პრობლემა. ადამიანებს ძალიან ბევრი რამე ესმით კომუნიკაციით და აღსდით, არ მოგერიდოს, არაფერს სამარცხვილოს, ჩვენ არ ვაკეთებთ. პირიქით, ადამიანებს გულაბაზებთ დღეებს. თან ბევრს დაუწერია, რომ აი სამსახურის მერე მოვდივარ სტრესული დღის მე და შენ გიყურებ და მე ეს მაბედნიერეს, ხო? ან მე ეს მაძლებინებს. ჩემთვის ეს არის სასწაულებრივი, ანუ ჩემთვის ეს არის, აი რა ვიცი, საწაული აღურსებლი ვაისება რა, აი ეგ არის ეგ, რომ ადამიანი ვიღაცა ვინც არასდროს მეცნობე მოდა, მოდის სახლში დაღლილი და იმჭვირთება ჩემი ვიდეობით. ეს არის საოცრება და მე ამისთვის მიღირს, რომ ზოგჯერ შევწუხდე, ზოგჯერ თავი უხერხულად ვიგრძნო, ზოგჯერ გავბრაზდე, ზოგჯერ ვიღაცამ დავცინოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ვიცი, იმედი მაქვს, რომ ამომწურავა და კარგად უპასუხე კითხვას. თუ რაიმე კიდევ გაინტერესებს დამიწერე კომენტარებში, არამარტო შენ ნუნების მიერმა. და ეს ეხება როგორც ვთქვი, არამარტო ბლოგერობას, არამედ ნებისმიერ რამეს. ანუ შენ თუ გინდა რაიმე პროფესიის არჩევა მაგალითად, მაგრამ მნიშვნელობა აქვს ფინანს იტყვის. შენ თუ გინდა მაგალითად ვიღაცას გაყოლა და მოიყვანო ცოტა, არ აქვს მნიშვნელობა ვიღაცები რა სიტყვა. ანუ შენ ცხოვრებაში შენ თუ არ წყვეტა, ბედნიერი ვერ იქნები. შენ უნდა აირჩიო, გაცნობიერებულად მიიღო გადაწყვეტილება და მერე დაიკინო ვინ რა სიტყვა. შენ ნებისმიერ სფეროს ეხება ცხოვრებისას. აბსოლუტურად ნებისმიერს. იმას ვინც გაიგებს აუხსნა, ვინც ვერ გაიგებს, იმან იცოდეს რომ წოწოა აქ და თუ შეეხება დაიწყება. ვсё, ეგ არის და ეგ. ეს ხარში. რაღაც ვერაფერს ვერ ვჭამ და ეგ ხარში შევწოდა, ეგ ხარში ჭამ.